Ხეს მედალფას კლინიკაში რეგისტრატორებმა და მედპერსონალმა შემცირებული ხელფასების გამო პრეტენზიები გამოთქვეს. აღნიშნულს ფაქტს კლინიკის სამძღვანელობა ხელფასების განაწილების ახალი მიდგომით ხსნის. Დღეს დილიდან ოზურგეთის მედალფას კლინიკაში სარეგისტრაციო მაგიდასთან პაციენტთა რიგები არ მცირდებოდა. მიზეზი რეგისტრატორების გაფიცვა იყო. ისინი ფიქსირებული ხელფასის შემცირებას აპროტესტებენ. 300 ლარია ჩვენი ხელფასი, მაგრამ ეხლა 253 და მერიცხა მეპირებს. Იმის შემთხვევა არ არის, რომ გვაკლდება თანხა და რაზე გვაკლდება, ვერ გვეუბნებიან. გვაქვს ძალიან დატვირთული მუშაობა, გვაქვს ამაზღორობა ძალიან მიზერული, იმაზეც დაგვაკლდა თანხები, მაგრამ ვერავინ ვერ გვიხსნის რატო. დღეიდან კიდე შევიდა ძალაში, სახელმწიფო დაზღვევა, კიდე უფრო დატვირთულს გახდის ჩვენს მუშაობას, რა თქმა უნდა. Amis gamoc vitkhovt ro mokhvedos vis dakvemdebarebashit shedis chveni samsakhuri registratorebtan ertat pretenziebi met personalmats gaashghera mat saqvedurebi damkhiravlis misamartit gamotkves me pretenzia maks damkhiravebeltan da chemi pretenzia gamotkvida zemot khemzvanelobas მედალფას გენერალური დირექტორი კახი მუხიბულაშვილი შემცირებული ხელფასების დარიგებას ხელფასების განაწილების პრინციპების შეცვლას მიაწერს. შეიცვალა მიდგომა, მოჭრილი ხელფასი გარკვეულ ნაწილს დაეწია, შედარებით დაეწია იმასთან შედარებით რაც ჰქონდათ და დაენიშნათ პროცენტული ანაზღაურება შემოტანილი თანხიდან. ანუ რა თანხა შემოვა დაწესებულებაში, იქიდან რაღაც ყველას გარკვეული ინდივიდუალური პროცენტული მიდგომით გადაენაწილა. ყველასთან, ვისთანაც ინდივიდუალურად მოხდება გასაუბრება, თუ რამე შეცდომით მოხდა დარიცხვა თანხის, ამის გამოსწორება პრობლემას არ წარმოადგენს. და ის ახლა უნაზღაურდება. ოზურგეთის კლინიკის თანამშრომლები შეეგუებიან თუ არა მედალფას ხელფასების განაწილების ახალ მიდგომებს, ან გააპროტესტებენ თუ არა აღნიშნულ ფაქტს. უფრო მასშტაბურად ამას უახლოეს დღეებში გავიგებთ.